მართალია და არავის არ უსმენს. ამას ქვია ეკლესიურ ენაზე ხიბლში ყოფნა. ეს ხიბლში ყოფნის მდგომარეობა მეოფე პეტრეში არის როგორც დიაგნოზი. თელმა სინოდმა ყველანაირად ყველაფერი გააკეთა, რომ მისთვის ეს გადაწყვეტილება არ გამოგვეცხადებინა. ყველაფერი ერთი წუთი. მან არ დაგვიტოვა შანსი. არა იმიტომ, რომ რაღაცა თქვა ისეთი სკანდალური, რომ ჩვენ შეგვეშინდა და აღარ ვიცით რა ვქნათ. არა. ჯერ ერთი მან, როცა დაიწყო საუბარი, აბსოლუტურად სხვა თემებზე ლაპარაკობდა და ფაქტურად გეტყვით რა თქმა უნდა, რომ თუ უწმიდესი პირებას მომცემს, რომ მას ასე და ასე გააკეთებს, მაშინ მე არაფერს არ ვიტყვი. რისი გაკეთება უნდა? რა უნდა გააკეთება? რაც მას უნდა და რა უნდა კონკრეტულად? გეტყვით, კონკრეტულად გეუბნები. მას უნდა და ანუ გარკვე სინოდალური მართლობის შემოღება, თუ რაღაც ანუ თავისი რაღაც წინადადებები ქონდა, ოღონდ იმ მომენტში, ასე იგი, ამ საკითხზე არ იყო საუბარი. ჯერ იყო საუბარი უწმიდესმა უთხრა, რომ რატომ აკეთებს შეურაცხყოფას. მას არ გაუწია პასუხი, რატომ აკეთებს შეურაცხყოფას და დაიწყო იქ ლაპარაკი სხვა თემებზე. ან საკუთარი გავლენების გაძლიერებას თხოვდა უწმიდეს? არა, გავლენები და ეს სხვა. ანუ ამბობთ, რომ ეს იყო შანტაჟი მისი მხრიდან, რომ თხოვდა და აშანტაჟებდა პატრიარქს. შანტაჟი იყო, ოღონდ რადონის, იცით? აი, ყველა მიმართულებით, ანუ როგორი რაღაცა, იცით? მამალადის საქმიდან შანტაჟი იყო, მისგანაც შანტაჟი იყო და ანუ ფაქტიურად ისეთ დღეში აყენებდა სინოდს, რომ ასე ჩვენ მისი შიშით, ანუ არ გამოგვეტანა ის სწორი გადაწყვეტილებები, რომლებიც უნდა გამოგვეტანა. აი, ერთი საკითხი გიქცარი, ვით აშანტაჟებდა, რის გაკეთებას თხოვდა? არ ვიცი, ვის გაკეთებას თხოვდა პატრიარქი? რა გამოდი ჩვენ შეიძლება